გოთ ქვენ გაქვთ ესეთი განცდა რომ ხართ ამ ქვეყანაში სტუმრად და უცხოელებს აქვთ ბევრად მეტი უფლებები ვიდრე გაქვთ ქვენ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ სტუმრებს და ჩვენს მაყურებლებს. რაც მე ეს განწყობა და განცდა არასდროს არ ქონია სიმართლე გითხრათ. მე ვიცი რომ ეს ჩემი ქვეყანაა ზოგადად და ვიცი რომ ზოგადად მასპინძელი ვარ ამ ქვეყანაში და ასე იქნება ალბათ ყოველთვის, იმიტომ რომ ჩემი იდენტობა ამ ქვეყანას ეკუთვნის. მე არ მესმის სიმართლე გითხრათ, ანუ ხშირად გამიგია ეგ სიტყვა რომ სტუმრებივით ვართ საკუთარ ქვეყანაში, მაგრამ შინაარსი რა დგას ამ სიტყვების უკან არასოდეს არ მესმოდა, იმიტომ რომ ამას არასოდეს არ მოყვება რაღაც დასაბუთება, ხო? ანუ საუბარი არის იმაზე, რომ ვიღაცებს აქვს ბიზნესი, აქვს ფულშოულობენ ჩვენ მათ ვემსახურებით. ეს ჩვეულებრივი პროცესია, როდესაც ქართველი ინვესტორი სხვა ქვეყანაში შედის, იქაური ადგილობრივი მოქალაქეები ამ ინვესტორის ბიზნესში საქმებიან და ამით უკმაყოფილო არც ქართველი ინვესტორი არ არის ზოგადად და არც უცხოელი. გასაგებია მე ისიც მესმის რა საუბრებიც გვაქვს იმაზე, რომ აი კარგ ბიზნესმენებზე კი არ ვიძახით, ცუდ ხალხზე ვიძახით და ამ ცუდი ხალხის ეტალონად ყოველთვის არის გამოყენებული ან თურქები, ან ირანელები, ან არაბები, ან ინდოელები, ან ვიღაც, ანუ ძირითადად ინდოეთი არ ვიცი რა შუაში იყო, მაგრამ ზოგადად დანარჩენი ვიზედაც აპელირება მიდის, არიან ზოგადად საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოებში ცუდად მოხსენიებული ხალხი. ერთი არაბების ნაწილში საერთოდ ლოგიკა არ მესმის, იმიტომ რომ არაბების ნაწილში ესეც არ არის, ახლა როცა არაბებმა დაგვიყვეს, მის მერე რუსთაველი მოვიდა და სხვა რაღაცები ლაპარაკა არაბეთზე, მაგრამ ზოგადად ვინც ამას ამბობს ამ ნარატივს, ვინც ატრიალებს ყოველთვის ამბობს არა ინგლისელ, შოტლანდიელ, შვეიცარიელს, არამედ საუბრობს იმას, რომელიც საქართველოს ისტორიულად იყო საქართველოსთვის არც თუ ისე სასიამოვნო მეზობლები. აი რომ გააღვივონ ის გრძნობა, რომელიც ჩვენ გვიჩნდება საქართველოს ისტორიის წიგნის წაკითხვის დროს. აქედან გამომდინარე მე მიჩნდება ეჭვი თავისთავად, ხარდი ახლა არავის არ უნდა შეურაცხყოფა მივაყანო და რაღაცები ისეთი თუ არა რაც ვერ დავასაბუთებ, მაგრამ მიჩნდება ეჭვი, რომ ეს სპეციალურად სხვა ქვეყანაში დადგმული სცენარია. საერთოდ ეს უცხოელებისადმი ასეთი სიძულვილი არა ქართული ამბავია. სხვა ქვეყანაში ბატონო იაგო რას მიანიშნებ? აი ასეთი ქვეყანა რუსული სცენარია ამას აბარი კი რასაკვირველია, ანუ საქართველოს ყოველ შემთხვევაში რუსეთმა შეიძლება გამოიყენოს ორნაირად თავისი რესურსი. ერთი მას ყავს თავისი აგენტები პირობითად, რომლის მიხედვით აქ რაღაც პროცესებს მენეჯმენტს უკეთებს, ან ყავს ან იცნობს სასარგებლო იდიოტებს, როგორც ლენინი ამბობდა, და ამათი მეშვეობით საზოგადოებაში რაღაც აზრს იაგო ისე ვიქნებ რაღაც უზრდელობ და იდიოტებს და რაღაცებს არაფერი არ მესმის. ძალიან გთხოვთ, მოდით ვეცადოთ რომ კორექტულები ვიყოთ ერთმანეთის მიმართ. ხო, არ მესმის, მაგრამ აზრი არ აქვს დავასრულოთ და მე ადგილი ელაპარაკეთ. კარგი, ძალიან გთხოვთ რა. თავდება ყველაფერი. ძალიან გთხოვთ მოусმინოთ, მე გთხოვთ და ბატონო. დიაგისმენ ბატონო. დესდემონას და იაგოს შედარებას აკეთებ. ბატონო, გიასგანაც კი მომისმენია უკეთესი ხარისხის იუმორი მიგა. მესმის, მაგრამ იდიოტები, რატო გვიწვევენ? ბატონო, კი დავასრულებ, თუ შეიძლება. მე ასეთი პირობით მოვედი დღეს, რომ დავასრულებ და რაც გინდა ილაპარაკე. დიახ, მოდით მივცეთ საშუალება დაასრულო, შემდეგ აუცილებლად გასცემ ბასო. დიაგისმენ ბატონო. ილაპარაკს დაუწებს, ან შეურაცხყოფას მიაყენებს. ასე არ გავზდივართ ოჯახში. ამიტომ თუ შეიძლება დავასრულებ, მე რაც გინდა მითხარით. მე როცა არ ვიქნები ილაპარაკეთ რაც გინდა, ან როცა ვიქნები, მაგრამ მე ნუ ჩამეჭრები. ხო, ანუ იმის თქვა მინდა, რომ ზოგადად ეს საბოლოო ჯამში არის ისეთი საქციელი, რომელიც რუსეთს აწყობს ამ შემთხვევაში. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაც მარშები აკრძალოთ რუსეთის შიშით და დემოკრატიაზე თქვა თუ არის. მე ის ადამიანი ვარ, რომელიც ბატონი გია კორკოტაშვილის და სხვათა უფლებას ჩაატარონ მარში დაიცავს, მაგრამ ვინაიდან ეს ამ მარშს აქვს პოლიტიკური კონტექსტიც, ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს საშუალება და უფლება შევაფასოთ ამ მარშის მნიშვნელობა. ხო, ანუ თუ რამე მარშზე, რამე ზეიმზე, რამე პროტესტზე, რამე ქართულზე თუ პატრიოტულზე თუ რამეზეა დღეს საუბარი. დღეს კონტექსტს აქვს მნიშვნელობა. ეს შეიძლება დაანონსებული ყოფილიყო აბსოლუტურად ნეიტრალურ დროს და ასეთი მძაფრი რეაქცია შეიძლება ამას არ მოყოლოდა, მაგრამ ორი დღის წინ რუსებმა გადმოწიეს საზღვარი. ანუ თუ რაღაცის პროტესტი მარში უცხოელების მიმართ გვინდა, მოდი დავიწყოთ იმ უცხოელებით, რომლებიც საქართველოში დაუპატიჟებლად ყოველგვარი მასპინძლის გარეშე ოკუპანტის სტატუსით შემოვიდა და აი თუ საუბრობთ იმაზე, რომ ვიღაცა ქართულ ქალებს აუპატიურებს, ამაშვება იმაშვება, ეს არის გაუპატიურების კლასიკური ნიმუში, როდესაც ყოველგვარი ნების გარეშე ვიღაც შემოდის შენს ტერიტორიულ სხეულში და აგეუბნება, რომ აქ არ არის შენი ადგილი, აქ არის ჩემი ადგილი. შესაბამისად, მე მართლა, ანუ მე დარწმუნებული ვარ, იქ იქნება პატრიოტი ადამიანებიც, რომელიც საქმის კურსში არ არიან, მაგათ გასაგონად საუბრობ ამ წუთას ამას, რომ
ეს რაღაცა ისეთი ხალხის მარში არ გამოვიდეს, როგორც ილია ჭავჭავაძემ დაგვიბარა თავის დროზე. პრის არმცნობი მოყვრის მგმობი და გარეთ მხთალი და შინ ძლიერის მარში არ გამოვიდეს. ამიტომ მარშებს უნდა სწორი ადგილის შერჩევა. მე ვურჩევდი ამ ადამიანებს და აქ იყო შემოთავაზება, რომ ჩვენს გაკვებითო მე მგონია, რომ ჩემს სამეგობროშიც და ჩემთან ერთად მოიძებნება ადამიანები, რომლებიც გააპროტესტებს სწორად უცხოელების შემოსვლას საქართველოში. ამაზე არის საუბარი სულ, თორე თავისთავად ხადია მე მომწონს არ მომწონს. მე სრულიად შეიძლება უსაქმური მგონია ეს ხალხი, შეიძლება ილია ჭავჭავაძის სიტყვებითაც დავახასიათო, მაგრამ ეს არ მაძლევს იმის საშუალებას, რომ თქვა, რომ ამ ადამიანებმა მარში არ მოაწყონ. ეს არის სულ, ისე თქვაც მინდა ამ თვალსაზრისით ახლა დანარჩენი დიდი მადლობა დია, ალბათ ექნება და გავწემ პასუხს რა ბრალდებებიც იქნება ჩემს მიმართ. მე თავს დაგანებებთ.